საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო თბილისის ენაკელ-ესელიძის საავტომობილო გზაზე სოფლების შოშისა და შორაპნის მონაკვეთების სარეაბილიტაციო სამუშაოებს აგრძელებს. საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარემ ამ დროისათვის მიმდინარე გზის საფარის აღდგენის სამუშაოები დაათვალიერა. პროექტის სახელშეკრულებო ღირებულება 1,785,000 ლარია და სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაიცემა ეს თანხა. რეაბილიტაცია მიმდინარეობს ამჟამად შორაპნის მიმდებარედ ცენტრალურ მაგისტრალზე 4 კილომეტრიან მონაკვეთზე, სადაც რეაბილიტაცია უტარდება გზის ამ მონაკვეთს. აღნიშნულ ობიექტზე 250-მდე ადამიანია დასაქმებული და იგი ვადაზე ადრე მაისის თვეში დასრულდება. 2 კილომეტრზე მოხდა საფარის გაძლიერება, გადაყრა, გაკეთდა ორმოულის შეკეთება, გაკეთდა ჭდენები, ნაპირები, გზარები, შემდეგ მოხდა შემასწორებელი ფენის მოწყობა, რის შემდეგაც 5 სანტიმეტრიანი საცვეთი ფენა გადავაკარით.